დილა მშვიდობის ჩემო კარგებო, როგორ ხართ? იმედია ძალიან ძალიან კარგად. მე უკვე ძალიან მომენატრეთ. გუშინ თერი დღეშუქი არ მქონდა, მე პოსტიც დავწერე მაგის გამო, რომ არ იქნება მეთქი შუქი. ვაი, მე როგორ დაბლა დაფრინავს ეს ვერ თქვენ. ვაიმე. და მაგის გამო ვერ შემოვიდიოდი გუშინ, მაგრამ საღამოს მაინც დაუდე ჩავტვირთე ვიდეო და იმედია მოგეწონათ, იმედია არ დაგკარგეთ. მე ახლა გპირდებით, რომ ყოველთვის თქვენთან ერთად ვიქნები. ამიტომ ძალიან გაფასებთ და არ მინდა, რომ ასე დავიკარგო და იმედები გაგიცროთ. ამიტომ ჩემო კარგებო, გისურვებთ ძალიან პოზიტიურ და ძალიან ბედნიერ დღეს. მე ახლა ხან სამდექი, ამ წუთას დავლიე ყავა და ახლა მოწესრიგებას ვაპირებ თქვენთან ერთად. იმედია თქვენც კარგ ხასიათზე ხართ და აბა რა შურებით მომიყევით თქვენი ამბები, რა არის თქვენს კენ ახალი. ბავშვები ეზოში უკვე მაიმუნობენ. რაღაცები მოიფიქრეს. გირჩები უნდა შეღებონ. გუშინ რო ვიყავით იქ სკვერში, გირჩები იპოვეს და ეხა უნდა შეღებონ თვითონ და რა ვიცი მე რა თუნდაც არ ვიცი ხონდ. ამ ბოლო დროს რაღაცა კამილას მარტო კაკაო შეუყვარდა და მილენას კიდე პირიქით ჩაი. მაგრამ ერთი თვეზე მეტია უკვე სვავენ მაგას. ყოველ დღე. დღეს კამილამ გამომიცხადა, რომ კაკაო აღარ მინდაო და სხვა რამე დამალევინეო. მეთქი სხვა რამე რა, ჩაი? არაო. და აბა რა გინდა მეთქი და შოკოლადის ბურთულებიო და კიდევ кай მქონდა, თორე რამე შულებოდა სოფელში, არ ვიცი სად ვიყიდი. და შოკოლადის ბურთულები ჩაუყარე რძეში და ეგენი ვაჭამე. კიდევ კარგი მაგიებს მაინც ჭამს მართლა. ისე სხვათა შორის რაც სოფელში ჩამოვედით, არ ვიცი ჰაერის დამსახურება თუ ისი თუ მთელი დღე დარბიან და მაგიტო ბევრად უკეთესად ჭამენ ვიდრე ქალაქში ჭამდნენ. მადა გაიხსნათ და ძალიან ვიხარია. იმედია თბილისში რო ჩავალთ, იქაც ასე გააგრძელებენ, თორე არ ვიცი, ძალიან მანერვიულებდნენ ხოლმე, იმიტომ რომ დღეში ერთხელ ჭამდნენ ფაქტიურად და ეს საკმაყოფილებდათ მათ, მაგრამ მე ძალიან ნერვიულობდი. იმედია გამოასწორებენ ჭამას, ნახოთ აბა როგორ იქნება ამათი ამბავი. ჩემი და უკვე წავიდა ზღვაზე, ახლა გზაში არიან და სადღაც 6-4 საათში ვიქნებითო. და უნდა იქირავონ ბინა ურექში და იშოვის ხათაშორის 4.45 ლარად. და მგონია ძალიან კარგი ფასია. თან ურეკი იმიტომ უნდათ, რომ ერთხელ იყვნენ და ბავშვებს ძალიან მოეწონათ ქვიშა და თვითონ ზღვაც უფრო სუფთა იყო ვიდრე ბათუმშიო და ძალიან მოეწონათ. ხოდე. ვერკალოთ იცი რა ახლოს იყო. ანი და მარის კრიშა. მე ძალიან ახლოს. მართ? ისე ჩანდა რომ ისე. ხმაურიც გავიგე ძალიან. ო, ძალიან ხმაურობდა. აი, შეგეშინდა? ყურები მეტკინა ცოტათი. ყურები გეკინა, ხო. შეგეძლია გამოყო. ისე ყვიროდა. გამოყო. ცოტ. ესო შინაძვის სახლამდე იქ ნაძვი არის და გირჩები. კაი, ცოტა ხანი მოიცადე და გამოყვები. კაი. ახლა მოწესრიგდები და მე ჩვენ მანამდე გაყარხართ. გაყალე. ჩემი სიხარულები. არგენას დანაშენ თამა. ახლავე წამოვალდე. კაი, ჩვენ დანაშენ. ხო. უნდა გამოყვე აუცილებლად და ვათამაშოთ, თორე ესენი არ დამანებებენ თავს. გუშინ გირჩები იპოვეს და კიდე უნდათ გირჩები, რომ კიდე სხვა რაღაცებიც გააკეთონ. იყვნენ, ითამაშონ, არაუშავრა. პირიქით მიხარია, რომ ძალიან დიდხანს ტელეფონებში არ ძიან. სხვათა შორის ამ წინებზე ისევ მარტო მილენა ისჯება, კამილა არა და მილენა მარტო. დავსაჯე მილენა იმის გამო, რომ ვაიმე ძალიან რაღაცნაირად
კაპასი გახდა ამ ბოლო დროს და იმ დღეს ჯერ თემუკას ცხვირში ჩაარტყა და მაგის გამო ცხვირიდან სისხლი წამოვიდა, მაგრამ კაი მაგაზე თითქოს და ძალით არ უნდოდა. მაგრამ მერე კიდე ისე მოხდა, რომ მოდითო ბოქსობანა ვითამაშოთო ისეო. თემუკამ ჩაარტყა, მერე ისიც გაბრაზდა და ადგა და ფეხი ჩაარტყა შიკყელში, აი აქ. და ისე გაუბრაზდი, მეთქი თუ გადაეკეტა ეხლა ამას სულ თქვა და რა გეშველება თქო და მერე თან ვიფიქრე და ჩემ ბავშვს მეთქი ესე ვიმემ რომ დაარტყას ხო გულით წამივა მეთქი და ნუ თუ მე ვაპატიებდი მეთქი ამას შანსი არ არის არ ვაპატიებდი მეთქი და აუდექი და დავსაჯე ერთი კვირა ტელეფონის გარეშე. კი იტირა და იბღავლა და ვაიმე ბაბუმიშვილე და ვაიმე დამეხმარე და დედიკომ დამსაჯადა, მაგრამ არანაირი ამას არ უშველის არაფერი. იმიტომ რომ დედამ თუ თქვა, ესე იგი დედამ გადაწყვიტა და დედის სიტყვა უნდა შესრულდეს. ამიტომ გავიდა უკვე 3 დღე, დღეს მე-4 დღეა. ბავშვი ითმენს, საღამოს ხო ტელეფონის გარეშე დაძინება არ შეუძლია საერთოდ და ამიტომ ვკითხულობთ ხოლმე ზღაპრებს. ხანის კითხულობს ხანმე და ასე შიგადაში გეძინება. ხომ დავასწავლო. აბა როგორ შეიძლება ესე ტყიურივით რო იქცევა. საერთოდ არ მიყვარს ესე რო იქცევიან. თუნდაც ბიჭი, თუნდაც გოგომი თუ მეტესად. ამიტომ არც ჩემ შვილს რო გაუკეთებს ასე, არც მაგას არ ვაპატიებ და არც ჩემ შვილი არ არის ახლა წითელი კვერცხი და ნამდვილად იმასაც დაუშჩი აუცილებლად. მე ასე ვფიქრობ. ჩემი შვილი თუ შვილია, ვიღაცის შვილიც შვილია. ამიტომ ფიქრობ, რომ ყველა უნდა მოვიქცეთ მეგობრულად და მე 5000 ჯერ ვეუბნები, რომ ენა ხო გაგშვილო? რისთვის მოგცა ღმერთმა ენა? იმისათვის, რომ უნდა დაელაპარაკო ადამიანს და ლაპარაკით უნდა გადაწყვიტო თუ რა გჭირდება თქო. თუ ვიმემ რამე დაგიშავა მეთქი, უნდა უთხრა. აი ეს აღარ მოიქცეს. უნდა მოაგვარო კონფლიქტი ენით თქო, საუბარით. რა ვიცი, მე ესე მწამს და ესე მჯერა. Ну თუ არა და მერე უკვე სხვა პრობლემები შეიქმნება. მოკლედ. იმედია დაიმახსოვრებს ახლა უკვე თავის შეცდომას და აღარ გაიმეორებს. ნამდვილად არ მინდა რომ გაიმეორებს. ეხა წავყვები ბავშვებს ეზოში. ერთი რა უნდა თნახოთ. გონია და მოუწესრიგდი. ეხა თმებსაც დავივარცხნი და წავალთ ეზოში. აბა რა უნდათ, მე მგონი რაღაცა გირჩები უნდათ, ცოტა მოშორებით არის ერთი ხე და წამოდით ერთად გავიაროთ და ბავშვებთან ერთად მოაგროვოთ გირჩი. მილე, კიდე და წამოვა. როგორ მალე შემოვიდეთ, თორე ცხელა ძალიან კარგი. ეჰე. და მე რა გვაშლის ქვეშ დაჯექით და გავკეთე. ეჰე. ოკეი. აი ამათ მოუკვე. ნიჩებზე რაღაცები და ხატის გუშინ. რაღაცას მე ნახე კრასკა გავაკეთე. აუ ნახეთ როგორ შემი. ო დედა დავინა. ლამაზი. ძალიან. დედიკას კიდე უთხარი თეთრი კრასკა გამიკეთე. ეს ლამაზი ყვავილები როგორ გვახარე, მაგრამ ლამაზებია. ლამაზებია, მინდა უკვე მოუკრე ხო ძალიან. ირენა ლამაზებია მას. რაცა ძალიან გავრი იქნება, მინდა მოუკრე ხო. კიდე ესე ძალიან ლამაზია უბრალოდ. ცოტა დაჭკნა უკნა. ვაუ. ფრიან ვაუ. მე როგორ ცხელა ისევ დღეს. ხო და ესე ჩამოიფარე. ამის ახლა გათენდა. ჩამოიფარო? ხო. ხუდები არ გინდოდათ? არა. მე არ გინდოდა
წამოდით აბა. დედა ღმერთო ჩემო როგორ ცხელა. და ერთი ასინა ბიჭი დაგიზე. დაითვალე აბა. არ არის. აი, იქ ერთი ნაძვის ხერო არის, იქამდე წავიდეთ მარტო. გამო აბა, წამოვნახე. 79-ამდე ვიცი. მე 80-ია. ნახე როგორ დახურეს. ხო. იქ აღარ შეხო. ნახეთ. რომ დააკეთეთ, რომ აღარ შეხვიდეთ გველებიაო. აა, მე აი ამ ზაბორიდან გავძრები. მე. ხო. დადი აბა, წამიყვანეთ სადა თქვენი გირჩები. მოდი, ცოტა. ბევრიდან. აგერ მანქანამდე უნდა. პირველი მანქანა არის. ესე იგი რა საშინელება არა. ამ სიცხეში უნდა შეძურე სახლში და აღარ გამოძრე. ანდა დღეში სამჯერ ციცხალში იბანაო. ეხლა რო ყოფილიყო აქ სადმე? დინარე. ან ზღვა. აგერ ვარ დინარე. აი აქაც დახურეს შეხედე. ო, რა кайიქნებოდა? ვიცი, თაკ უკვე ბევრი ხანი არის და დედა რო არის მდინარე. მაგრამ არც მდინარე გვაქვს, არც ზღვა. უკვე ძალიან ბევრი ხანი არის და ხურული. ო, დედა. ო. აგერ არის. ხე. ეს არის ნაძვი და აბა ნახოთ გირჩები თუა და კი არის. ბავშვებს ავაკრეფინო. აი, ნახალმე აკამდე. აი, მაშინ აქ გიდია. ხო. პატარა მასკი ძაღლი აქ და ამათ ეშინიათ. ო, მე მეშინია. დიაბა სად არის გირჩები? ხედავ გირჩებს სადმე? ხედავ. აჰა, არის გირჩები? მიდიაბა ოკრიფოთ თუ არის. აი, მოვედით, მაგრამ გირჩები არ ჩანს. ნახეთ, ცარცები ვიპოვეთ, ერთი რამხელა ვიპოვე. ვაუ, რამხელა ცარციადე. აი. გოგინდოდა ცარცი. ვიცი. და ხა იქით ვერ შევძრებით, იქ ვიღაცის ტერიტორიაა, იქით არ შეიძლება. მაშინ. არა, დე. არ შეხვიდე, დედა, არ შეიძლება, ვაიმე, ხა პოლიცია მოვა. დე, არ შეიძლება იქით. შეხედე დახურეს უკვე კარები ყველგან. დილით ადრეც კი ვერ ისვენებენ ეს ბავშვები და სულ რაღაცის ძიებაში, სულ რაღაცა საქმიანობაში არიან მთელი დღე მოკლედ. ვერ ისვენებენ და მეც ასე ძალით იქით-აქეთ მასეირნებენ. ხო, დე, არ არის გირჩები ახლა, არა უშავრა, წამო. პატარა კენჭები რო აიღო, პატარა ქვები და ქვებზე დახატო არ შეიძლება? რატო ქვებზე სხვა შეიძლება? განახი აბა. ერთი ცალი მოიცადე. ხნება მე დავინახე. ეს ერთი ცალი საწყალი გირჩი. აგი კიდე ერთი ცალია დაიჭრე. მოიცადე. ვაი. აჰა. მე ერთი შენი იყოს, მოდი. ერთი შენი იყოს. აი, კიდე ერთი ცალი მივეცი და მე მგონი. მეტი აღარ არის. გული პატარა წყალი მოდის რუში. სხვა დროს იმხელა ახოლმე რომ რუში ვერ ეტევა. მილენას მაინც ჯერა რო იქიდან. მარი. გამოძრებიან? არის გირჩები? ხო. რავი ცოტა. მაგრამ რო ვეუბნები რომ იქ ძალიან პატარა ხვრელია, არ მიჯერებს დე. არ გამოგიძრება დედიკო მაქედან. აი ესე ბავშვები მოკლედ სანამ თვითონ არ გამოცდიან, არავის არ უჯერებენ. რისთვის გინდა? მოკლედ ასეთი. აი, რამდენი ჯერ საქმიანი დილა გვაქვს ჩვენ და იმედია თქვენც კარგად ხართ და კარგ ხასიათზე. აბა, გვიყურეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი.